იერში მოხდეს. თმები როგორ მაქვს? მაგიტო იმალება, რომ ჭრელს აროჩკაში არ გამოჩნდეს და გაწიეთ ცოტა კიდე იქ. მოიცი ცუდად ჩანს და გადაიწე ცუდად ჩანხარ. კარგად გამოიყურებით მართლა. მაგალითად ისე კაცი. მეც მაქვს ეგეთი, მაგრამ არ ვიცი, რომ ტელევიზორში არ გამოჩნდა. მომწონს ჩემი სახე კბილებში, ისეთი კარგი კბილები გამიგეთეს. ხო არ ჩატა გოგო არსად სლიფი არ გამომიშდეს თავი არ მოვიჭრა, ისიც მეყოფა რომ ლოთი ვარ. მე არც გაკრასკული მაქვს და რატო ვაქცევი, ახლა არ ვიყუტავ ამას. ჩემოდამ დეიყუტა ისა თქვები და თურმე მომპარვია ძესში არ ვიყუტავ, მე უთხარი მეყურე არც ვიყუტავ, არც შეგა. თუ გინდა გასტუქს მოვიღრით ცოტა რომ თვითონ შენ ჯისე უფრო დახეულია თუ ჩემი, მე მგონი შენ, ხო? ეს კურტკა გავიხადოთ, რომ დავიწვი. სულ წურწური ჩაუნდის ყველაფერი. უგლავს დეტარებოდა შენ. აუ, იცი ესე იგი? ჩემ ახალგაზრდობაში ადამიანი, რომელიც მაგალითად ლექციაზე კიმარობდა, ატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებების შედეგად დაკავებული იქნენ ქალაქ თბილისში მოქმედი ნარკორეალიზატორთა ჯგუფი, რომლებიც თუ ნებისმიერ თუნდაც მაშინ ნახავთ 90-იან წლებში, რაც უფრო მეც კიმარობდა, მით უფრო წარმატებული იყო ადამიანი. ეს კროკოძი რაში გამოიხატება? თურმე რო გაიკეთებ თუ სვავ თუ როგორც არის, გონია რომ მიდიხარ წინ და იწყებ სიარულს უკან. ჩვენ ვაღიარებთ ამ ქვეყნიურ და იმ ქვეყნიურ ცოდვებს. ყველაფერს. ოღონდ გამოვიდეს იმ შუშის კოლბიდან შემალული, დაჯავშნული რო არის, გამოდი, ბიძინა, ბიძია და დაჯექი დებატებში თუ რაიმეს თავი გაქვს. არ ვიცი ხო რა სიტყვა, может по-русски слово одичал, может я одичал რაღაც. რომ აი კარგი გაგებით კავიჩკებში არა. Rizvanı möhkəm döyəndə mənim saçımdan tutdu, saçımı qoşladı. მე მგონი ამაში ჩემი კარგი დამსახურებაა, ჩემი პირადი ცოდნის და ნავიზნის. Təzədən saçımı bir yuxarı qaldırdı, qayçı ilə kəsdi skoçlardan, skoçları kəsdi. აშენ დუკინთი ხესა. დავიწყო? სამეგრელოს ზემო სვანეთის საგანგებო. Ondan gözümü bağladı, ondan ağzımı. ჩემ ძალიან მომწონს ეს ქალბატონი, ძალიან ბევრი გადაცემა მინახავს. იაპონიაში გადაცემა. Onda dedi ki, espici dedim, Mogida dedi. Dedim, vallahi oğlumu öldürdüler. Несколько слов я скажу на русском. У вас есть очень сильный и очень надежный претендент на мажоритарных მაჟორიტარობის კანდიდატი, კანდიდატ მაჟორიტარიებ, თუ როგორ как по-русски говорить. მოუყვება იმ ადგილებზე და იმ შთაბეჭდილებას. ხო, ღირს აი ეს სიტყვა ღირს როგორ არის? შთაბეჭდილება. ღირს არა რაღაცა რუსი. ღირსშესანიშნაობა. ხო, აი ეს. I can yes. The shareholders has expropriation. What do you mean? I can understand you. I can't understand your questions exactly. ენის ცოდნის მანდამაინც მიუხედავად, ბევრი ძალიან კეთილი. მთავარი ეს ორი პოინტი არის. თქვა ძალიან საინტერესო ნამუშევრები იყო. ეს აი ნახეთ გაზაფხული რა ნებიერად მოვიდა. ესე ნებიერად გაზაფხული იშვიათად მოდის საქართველოში. თითქოს ჩემ ხასიათზე მოერგო ლევანდელი წელიწადი. არ გაძვირდება კარტოფილი, არ გაძვირდება, იმიტომ რომ ჩვენ მაშინ როცა ვსაუბრობდით, იყო დეკემბერი თუ იანვარი. იანვარში როცა გაზდი პენსიას, კარტოფილი არ არის. როცა ამას აკეთებ სექტემბერში, კარტოფილი არის და ვაშლიც არის და კიდე ბევრი სხვა რამ არის, პომიდორია და ასე შემდეგ. ირანულ მკიტრებზე ვიჭექით, სანამ ეს გაიხსნებოდა. ძალიან ჩანაწუხავ, არ იჭმებოდა ეს. ძალიან ნებიერად ვითარდებით ჩვენ. მე გპირდებით, რომ როგორც ნებიერად და ლამაზად მოვიდა გაზაფხული, უფრო უხვი და მოსავლიანი შემოდგომა გვექნება ჩვენ. წესრიგი დაიცავით ქალბატონო, რომ ნუ ხულიგნობთ. ჩიურა ნამდვილი სახელია თუ ისა, ნამდვილი სახელი. თუ კურდღელი არ ახარ, თუ პინგვინი არ ახარ ვოლიერში შემძვრელი, გამოდი და დაჯექი დებატებზე. ბაჭოს ვერა ხობალეთ ყოლხია და რომელ ცხოველს გაგონებს ზუსტად, აბა თუ ძაღლის ბეწვები მაქვს, ბოდიშს ვიხდი. რასარგებლობა მოაქვს ქათამს? თუ მამალს. მამალს. ხოდენ კიდე ქათამს. ზურგინა თვითონ მომეპარნა, ქათამი მე აღმოვჩნდი თურმე. სინდისიც კარგი საქონელია. თუ ბატონი მინისტრი მეუბნებოდა მაგაზე რომ ჩავიხედო ჩემს სინდისში, ჩავიხედე, ვერაფერი ვერ ვნახე. წამოვიღე პინგვინის სურათი. იმ პინგვინისა, რომელიც ბატონ ივანიშვილს 18 მილიონი უჯდება მის შენახვა ჭორვილაში, აგერ და მის კამზე დადეთ. შალვა ნათლაშვილს გაუმ. ჩვენ და სამწუხაროდ ვიცით რომ მართლაც კარგი რაღაცეები გაკეთდა. იუსტიციის სახლი, რაფაელოს ყუთი. აი ეს არის ერეკლეს მოედანზე რაფაელოს ყუთი. სადაც არის მწვადის სახლი, იქ შეგეძლებათ იაროთ და მართლაც მწვადები. პოლიტიკური მუმიები უკან ბრუნდებიან მხოლოდ მუმიებზე გადაღებულ საშინელებათა ფილმებში. თუ არ გინდათ მანქანებში აგენთოთ წითელი, გამოდით 29 მარტს 3 საათზე პარლამენტის წინ და ჩვენ აუნთოთ სააკაშვილს წითელი. მზად ვარ დამატებით მოვიჭრა და გაუგზავნო მათ სხეულის, ჩემი სხეულის ის ნაწილები, რომლის მიმართაც მათ არაერთხელ გამოხატეს თავის ინტერესი. თუ შეიძლება დედა უნდა მოუყნო ბოდიში ამ გამოთქმაზე. აი ინერე იძახს. არა, ესე არ ვიცი. აი მე პირდაპირ ვიძახი რას ძახს რა რაღაც. მე არ ვერიდები არაფერს არც მოვიდები. ესე გითხარით თუ შეიძლება დედა უნდა უტირო. ხო დედა უნდა უტირო, ხო იგი. თავიდან მითხარით ახლა რა მამას ხო ვერ გაუშვებ. უნდა გაუშვოთ ეგ ასე. რა გავუშვა? დედის გინება? ხო თუ შეიძლება დედა უნდა უტირო, ხო. მე სუპერგენიოსი ვარ. მე ვარ პედაგოგიკის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, ნუ იცინი და სერიოზული სახე მიიღეთ. ჩემზე ნიჭიერი კაცი საქართველოს დღეს არ ყავს. ჩვენ ახალგაზრდებს, თაობას რეგენერატია. აბა რა უნდა მეთქვა, რომ ისა რა ქვია ტრაქში კუილი გვიხმება თქო? უკვე რეაქციები რომ წავიდა და მეთქი всё, გადავრჩი და მე მოყვა და. ღმერთმა ასმაგა და ასხა. მაგრამ ძალიან მიხარია ხოლმე. ძალიან შუაში ხართ და თავშიც თქვენ ახართ, ბოლოშიც და შუაშიც და. ის საქმესთან დაკავშირებით და სხვა დეტალები შეისწავლო და ალკო უთხარი რომ გამჩხიდეს. დაინტერესებულები არა იმ ცვლილებებით, რაც საქართველოში. შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივი უერთდება პროექტს ოკუპაციის მოდი ახლა დავიწყებ რომ დღევანდელ კონფერენციაზე ჩვენ არა მიცოდე თავი დავიწყებ. არქივი უერთდება პროექტს ვაიმე კანონურობის მიხედვით всё რაც მდგომარეობს შემდეგში რომ პიერ სარკოზი თავიდან ასე უნდა და რის გამოც ისინი დღემდე ვერ შეეცილენ, რომლებიც დღემდე, ესე იგი, ვერ აი ეს სერიოზულად ველაპარაკ. მოდის გიხდით. ძალიან არასერიოზულია ეს ველაპარაკი. და საცობების დაკლებობას გამოიწვევს დებილობა, ვთქვი ეხლა მე რაღაც. ერთ-ერთი შუქნიშანი, რომელიც თამარაშვილი და ახალი აუ რა უქნატო? იღებს რუსთავი 2-ის მუსიკალური პროექტების მონაწილეები. მაიმე აბორჯღნე. და ექსპლუატაციაში. ოჰოჰო, რა აზარია რა. ვიღაცა კლუბური მუსიკის მოყვარულის არის ტელეფონი. ეს განიცადი ზუსტად ეს სამი ღამის განმავლობაში. ჩვენ ვართ საქართველო. ასე სამუშაო ადგილები დაპირებებითა და ფანდურის კვლით ნამდვილად ბუნებრივი არ იქნება. შავა ნათლაჟა ჩემი ჯიბა. ტოპმოდელები რომ მოდიან ახლა ტელევიზორში ყოველ დღე უყურებთ, ხო? Красавицы идут. Совершенно идиотским выражением лица. მამეტანი გამხმარი ქალებიც კი არა, მან ლანდი რო გადით აქ. ხურიაში იტყვიან უღლიანი ღორი გოუხდება გარჯღებში. და ბოლოს ვიღაცა თმა გასეცილი კაცი რომ არის და რომ მადლობას რო თხოვლობ, იმიტომ რომ ვიღაცას აი ემხელა ღილი დააკერა ტრანსპორტ. ფილმში შესაბამისად სულ თქვა უჭირს როგორც ასეთ. თქვენ მწვანე თვალების ყურება მე მიჭირს ასე პირდაპირ და კიდევ დაადრებზე მშობიარობა. საუბარი დავიღეთ ოპერატორს შევხედავ, არ შეიძლება. ლიტერატურასთან და წიგნთან ეს ადამიანები წელიწადში ამ პერიოდში იკრიბებიან იქ და შესაბამისად ის არ გამოვა ხო ესე? ჩაგვიშალა ბავშვმა რა. გამარჯობა. მაგაჩვენო. როგორია სანტა-კლაუსი? დიდი მაღალი და დიდი წვერები აქვს. შალვა, ვის კონცერტზე ხარ ახლა მოსული? კოტა კოტონიას კონცერტზე. კოტა კოტონიას კონცერტზე. მე პირადად 70-იან წლებში დავდიოდი საბავშვო ბაღში, ძალიან ბედნიერები ვიყავით, თუმცა ვერ აღვიფაოდით, მაშინ ყველაფერი უფასო იყო, მოგეხსენებათ. ბიუჯეტში თანხების მობილიზაცია. ვიყავი მაშინ სულ. მე სკოლაში რა მოგვედი რა? აღარ ვარ მოწყენილი. ეგ არის.